Алло. Როგორ ხარ? Браво, კარგად ჩვენ. ძალიან მომინატრე. მეტყობა როგორ მოგენატრე. მე როარ და მე კადრში შეძლებ. აი ამ სიმღერას გამოგიგზავნით. Пассажири гиждеба, саче исе гихтеба, амас вици мхолод ერთადერთი გოგო მიხვდება. Орში мама წავიდა, ხუთში მოვედი მე. შვიდი რიცხვი ჩვენიერო, სექტემბერი გამიფერადე. მომენტე მოდუნდი, მოეშვი მომეცი ხელები. როგორ შემოდგომის ფერებს ისე მოგეფერები. ფოთოლცვენასავით იფანტება ჩემი ბგერები. მაშინ მოვისვენებ გულში როცა ჩაგეწერები. დავამსხრო ჩარჩოებს, გარშემო გალიებს, გავარღვევ ბარიერს. ანგელოზებმა დაბადებაში ღმერთის ჩვენება დავიჯერო რო შექმნეს მარტო შენებმა არასოდეს გაბედო კედელი სამოშენება აია როგორ ხარ? ნაო კარგად ჩვენ ძალიან მომენატრე მეტყობა როგორ მოგენატრე მე როარ და მე კაცებში აი ამ სიმღერას გამოგიგზავნით შენ არ იცი მე როგორი რთული გზებით ვიარე შენსკენ მომავალი კიბე მომიშუშებს ციარებს ვიწრო გზაა შენამდე მაგრამ მე ვეძებ სიგანეს არ ვეწევი მაგრამ მაინც გამოგართმევ სიგარეთს რაღაცაზე თვალს ხუჭავ ხანდახან ბრასტები მაინც ხშირ შემთხვევაში ემთხვევა ჩვენი აზრები არ ვიცით საით მიდის გზა ვიცი რომ გაგიჭირდება ჩემთვის რამის თქმა ასაკთან შედარები ჭკვიანო ჩემს აზრებს როგორ ხდები ფენომენი ვითხარ ადამიანო მანახა დედა შენი აკვანს როგორ არწევდა ეს ფიქრები რამდენიმე კილომეტრით გამწევდა რეალობას მოწყვეტილი ამღრეული თვალით თუ არ მიმიღებ მე გავალ უკანა კარით რეალობას მოწყვეტილი ამღრეული თვალით თუ არ მიმიღებ მე გავალ უკანა კარით აი შეცხვებაში ჩადამიეც რომელიც შეიძლება შეცხვის თუ სამაგალითოდ შეიძლება